დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარს დეკანოზ ალექსანდრე გალდავას დაგვაცეთ მამო. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დღეს ჩვენ საუბრობთ თემაზე ადამიანის უფლებები და ეკლესია, ქრისტიანობა. ვიცით რომ დღევანდელ მსოფლიოში და ასევე საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, პოპულარული და აქტუალური თემაც არის ადამიანის უფლებების დაცვა. ამავდროულად ვიცით ისიც რომ ქრისტიანობაში უმთავრეს ღირებულებას წარმოადგენს ადამიანი და ადამიანს უფლისაგან აქვს მინიჭებული თავისუფალი ნება. მიუხედავად ამისა, ძალიან ხშირად დამეთანხმება ალბათ მაყურებელით, ეკლესია ხდება ხოლმე კრიტიკის ობიექტი და მას აკრიტიკებენ იმის გამო, რომ ის არ უღებს ადამიანის უფლებებს, ცოდვას უწოდებს ცოდვას, ვთქვათ, და რამდენად სამართლიანი შეიძლება იყოს ეს ქილიკა მამო იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ისტორიულად წლების და საუკუნეების განმავლობაში აქ ვთქვათ თან არსებობდა სხვადასხვა რელიგია საქართველოში, ვთქვათ იუდაიზმი, მუსულმანობა, სხვადასხვა ისეთი ტრადიციული რელიგიები და არასოდეს არ ყოფილა პრობლემა, ვთქვათ, ეკლესიის მხრიდან და ეკლესია ყოველთვის იყო შემწყნარებელი უმცირესობების მიმართაც, სხვა რელიგიების მიმართაც. აი, რას გვეტყვით ამის შესახებ? მე ვძეს, მე მგონი, თქვენ რაც თქვით ბოლოსში, ეს არის კამპანიის სახე, ეს საქმეა, რომელშიც ადამიანები ფულს იღებენ. ანუ ანტიეკლესიური განწყობების შექმნა არის საჭირო იმისთვის, რომ მოხდეს ერის სეკულარიზება. დღეს ჩვენი ერი მართლაც მორწმუნეა იმის და მიუხედავად რამდენი პროცენტი დადის ეკლესიაში და რამდენი თვლის თავის თავს თქვა აქტიურ ეკლესიურ თქვა ეკლესია მისი ძალიან პრაქტიკული ცხოვრების აუცილებელი პირობა. ძალიან ცოტა პროცენტია ეს, მაგრამ ის ვინც თავის თავს თვლის რელიგიურად არის ძალიან მაღალი პროცენტი და მართლმადიდებლობად, ხო? ერთი მხრივ ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ადამიანი თუ თვლის, რომ მართლმადიდებელია, აუცილებლად იმასაც უნდა თვლიდეს საჭიროს, რომ მართლმადიდებლობა რაღაცა ცხოვრების წესის განსაკუთრებულობას გულისხმობს, ხო? ჯერ ცოდნას და შემდეგ ამ წესით ცხოვრებას, რასაკვირველია და მსოფლმხედველობას, მაგრამ ხშირად აიგივებენ, ვთქვათ, ნაციონალობასთან თავის სარწმუნოებას და ჩვენ ისიც ვიცით საღვთო გადმოცემიდან, რომ შეიძლება დღეს არის ეს ადამიანი უბრალოდ თქვა ნომინალური ქრისტიანი, მაგრამ ხვალ შეიძლება ბევრი ჭეშმარიტი ქრისტიანზე უფრო კარგი ქრისტიანი გახდეს, ამიტომ არ შეიძლება იმ ხალხის თქვა არაფრად ჩაგდება, ვინც უბრალოდ თვლის მართლმადიდებლად, უფრო მეტიც იმ ხალხისაც, ვინც საერთოდ ეწინააღმდეგება მათ. მაგრამ აი ბრძოლა, უფრო სწორედ აი ის სახე, რომელიც დღეს აქვს მიცემული თქვა ადამიანის უფლებების ქურქქვეშ მომწყდეულ ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ გრანტებზე ცხოვრობენ და ცდილობენ, რომ რაღაცა ანგარიშვალდებულება წარადგინონ თავიანთ გრანტების მომცემებს ფულის გადამხდელთან, ხო? ისინი არიან ანგარიშვალდებულები, ანუ 1000 რაღაც იქ ხრიკებს მიმართავენ და ეძებენ. რაღაც განკვეულ პერიოდში და განკვეულ საკითხებში მართლაც ხდება რაღაცა თითეულის შემთხვევა, მაგრამ ეს თითეულის შემთხვევა არ ასახავს, თქვათ, იმ რეალობას, რომელსაც, თქვათ, ისინი წარმოაჩენენ, ხო? იგივე შემთხვევა, თქვათ, რაც თქვათ, კობულეთში მოხდა ღორისთავთან დაკავშირებით, შვედეთში, ნორვეგიაში, დანიაში ხდებოდა და საშინელებებს უკეთებდნენ მუსულმანებს იმის გამო, რომ თქვათ, იქ ტაძარი, მეჩეთი არაშენებულიყო. მაგრამ ამას ფართო და ესეთი ეს სკანდალები არ მოყოლია. ჩვენთან ესეთი, მაგრამ ადამიანის უფლებები თავისთავად, როგორიც არის დეკლარირებული, ხო, გაერთიან ერების კონცეფციაში ძალიან კარგი მუხლობრივი, ვთქვათ, შინაარსის მატარებელია და ნორმალური ადამიანი ამას მიესალმება, რომ ადამიანს საწყისი ფუნდამენტური ღირებულებები გააჩნია მას და მას აქვს ამავე დროს თავისი უფლება. უფლება იცხოვროს, უფლება განვითარდეს, უფლება შექმნას ოჯახი, უფლება თქვათ, აირჩიოს თავისი ხელმძღვანელი, ხო? და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ის 30 მუხლი, რომელიც არის თქვათ წარმოჩენილი. მაგრამ აქ დგება საკითხი, რომ ღირსება, როცა არის ლაპარაკი ადამიანის ღირსებაზე, ვინ არის ადამიანი და რა ღირსებით არის ის მოსილი, სწორედ ამას ეყრდნობა
ქრისტიანული აზროვნება, მსოხვედელობა და ქრისტიანული სამართალიც, რომ ის რომ ევროპულ სამართალში ადამიანი მომდინარეობს თქვათ ცხოველისგან, კერძოდ მაიმუნისგან და მას გააჩნია ღირსება, ბევრად უფრო მაღალ ღირსებით მოსავს ქრისტიანობა, როცა ამბობს, რომ ქრისტეს სახე აქვს ყოველ ადამიანს და მისი ღირსება ღვთაებრიობის თვისებებით შემოსილია და აყვანილია აი ამ უმაღლეს პოსტამენტზე, არა? და აი ეს ღირსება აუცილებელია, აუცილებლად მიდის ღირსების აღიარებას მიყავხარ მის ზნეობრივ საწყისებამდე, რომ ადამიანი არა უბრალოდ ღირსეულია, არამედ ზნეობრიობაში ვლინდება მისი ღირსება. ადამიანი ნებისმიერი ადამიანი იმის და მიუხედავად როგორი მდგომარეობა აქვს მას, სულიერი დაცემულია, განადგურებულია თუ დაკარგული აქვს ღვთისმსახურება, ის ღირსება ღვთის წინაშე მაინც აქვს. მაგრამ ლაპარაკია, რომელია მისი ბუნებითი მდგომარეობა, დაცემული ადამიანია ბუნებრივი მდგომარეობა თუ ის ღირსებაში მყოფი, რომელიც თქვა ცდილობს მიემსგავსოს და მიიღოს თქვათ აღადგინოს ღვთაებრივი ბუნება თავის თავში, ღვთაებრივი სახე, რომელიც დაკარგა. აი სწორედ როცა სეკულარულ სამყაროზე ვლაპარაკობთ, იქ წარმოჩინდება ადამიანი, რომელიც არის დაცემული და ბუნებრივი ადამიანი არის სრულიად დაცლილი ზნეობრიობისგან. და დღეს გვეუბნებიან, რომ ადამიანის უფლება არის მთავარი და მას აქვს უფლება ისხოროს ისე როგორც მას უნდა, და ეს არის ნორმა. და უკვე მეორე ეტაპი იწყება რა, რომ მას თუ აქვს ამის უფლება ისხოროს ისე, და რასაკვირველია ყველას ადამიანს აქვს, მაგრამ არსებობს ზნეობრიობის ზღვარი, რომლის იქითაც მას შეუძლია ისხოროს, მაგრამ არ შეიძლება მისი აფიშირება, მისი ცხოვრების წესი. ანუ აქ შემოდის მეორე თქვათ უფლება მისი, ან თავისუფალი გამოხატვის გესმის და კონდეს ამ გამოხატვის საშუალება. და იმის გამო, რომ დღეს ტელევიზიები არიან აგებული მხოლოდ და მხოლოდ ფინანსებზე და ეს ფინანსები მოდის ყურადობით და ყურადობა მოდის სკანდალებით, აი ესეთი ოდიოზური ფიგურები გამოყავთ, ხდება მათი წარმოჩინება, იწყება სკანდალი, ჩხუბი დავიდარება და აქედან გამომდინარე მათ უმრავლდება თქვათ მაყურებელი ამხრი, ხო? და გამოდის ისე, რომ დღეს მართლაც ადამიანი, რომელმაც შექმნა რაღაცა ფასეული, ნაკლებად ჩანს, ვიდრე სრულიად ოდიოზური ადამიანი, რომელიც საერთოდ არაფერს არ აკეთებს. არაფერს არ აკეთებს, მხოლოდ იმით იწყება და მთავრდება მისი მოღვაწეობა, რომ სკანდალურ განცხადებას გააკეთებს. და რაც უფრო ტრადიციულია და რაც უფრო ღირებულია ამ ხალხისთვის, იმის საწინააღმდეგო სიტყვის და მას დაამცირებს. ეს არის კონსტიტუციით დაცული, რომ მის როცა ამას აკეთებს, იგი არის ხელშეუხებელი. ანუ მას აქვს ამის უფლება. გასაგებია, მაგრამ ზუსტად ესეთივე უფლება აქვს, ვისაც ლანძღავ სიძულვილი ენის საწინააღმდეგოდ არსებობს მთელი რიგი კანონმდებლობა, სხვათაშორის აპირებდნენ თქვათ მიიღოთ კანონმდებლობა თქვათ აი ღირსების შემნახავი და რელიგიური გრძნობების შემნახავი, აი ამ მოქმედების საწინააღმდეგო კანონი და იგივე თქვათ ხალხი, რომლებიც არასამთავრობოები, რომლებიც ადამიანის უფლებებს იცავენ, ისინი გამოვიდნენ წინააღმდეგი და თქვეს, რომ ისინი, ვინც ტოლერანტობაზე ლაპარაკობს, რომ აი ამ შემთხვევაში სიძულვილის ენა არის გამართლებული. აი იმ შემთხვევაში თუ LGBT-ს შეეხები შენ, ან რაიმე სხვა ფუნდამენტურ საკითხებს, რომელსაც ისინი მათ მიაჩნიათ ფუნდამენტური საკითხები, ეს არის, ანუ ნორმას ის გიწესებს, ვის შეიძლება შეეხო და ვის არ შეეხო. არ უნდა შეეხო სწორედ LGBT-ს, არ უნდა შეეხო, თქვათ, ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ნებისმიერი სახის კამპანია წამოწყებული, თუ ის ფუნდამენტურ საკითხებს არ ეხება, შეიძლება ანტიეროვნული იყოს ეს თუ ანტისაკაცობრიო აზროვნება, ხო? მაგრამ შეიძლება შეეხო თუმთავრეს ფასეულობას, როგორც არის რელიგიური გრძნობები, აღმსარებლობა და ასე შემდეგ. ესე იგი, უმცირესობას არ უნდა შეეხო, თორე უმრავლესობის რელიგია შეეხე და რაც გინდა ის უკეთ. უმცირესობა არის დაცული უმრავლესობისგან, ეს პრინციპია. გასაგებია, მაგრამ უმრავლესობას რა გაიცავს მაშინ?
ხო? ალბათ ეს სახელმწიფო უნდა არეგულირებდეს უკვე მაგას, ხო? კი, მაგრამ არიღებენ იმ კანონს, სწორედ ის მე ვიყავი მონაწილე ამ დებატებისა, როცა იყო საუბარი, სწორედ აი რელიგიური გრძნობების შელახვის საწინააღმდეგო კან და მაშინ ისინი ძახდნენ ესო გამოხატვის თავისუფლებას შეზღუდავსო. კი, გასაგებია, მაგრამ თუ გამოხატვის თავისუფლება იზღუდება LGBT-ს მიმართებაში, რატო იშვება მაშინ რელიგიური გრძნობების მიმართებაში? თუ კი ეს მუსულმანების საწინააღმდეგოდ მოქმედება, რაც მოხდა კობულეთში და ამაზე ზენდა საშინელება, რატო არ შეიძლება იგივე მოახდინო, როცა ადამიანი, ვთქვათ, ბიბლიას გამოფენაზე დადებს ტუალეტში უნიტაზის გვერდზე უკაცრავად გამოთქმისთვის და ამას ხელოვნებას უწოდებს, ხო? აი, რატო შეიძლება ეს ერთ შემთხვევაში იყოს ზორი და მეორე შემთხვევაში? ან და მამა, როდესაც ვთქვათ 8-დანაც საათამდე საღამოს, როდესაც ბავშვებს გვიძავთ, ხო, წესით. გამოდის LGBT თემის წარმომადგენელი და თავის ცხოვრებაზე ყვება. ამით ხო ირღვევა ჩემი შვილის უფლება, რომელიც შეიძლება შემთხვევით მოხდეს ტელევიზორთან და მე ვერ მოვასწროვან გამორთვან, ვთქვათ რაღაცა, ვერ მოვახერხე ხო ისე, რომ ბავშვმა არ უყუროს ამ გადაცემას. არა, თანამედროვე კანონმდებლობით საერთოდ არ ირღვევა ეს. ჩვენთვის ირღვევა მაგრამ საშინელება, როცა ადამიანი თავის მანკიერ ცხოვრების წესს ყვება, მაგრამ ეს არის მიღებული როგორც ნორმა. დღეს თანამედროვე მსოფლიოში აღიარებულია ჰომოსექსუალური ცხოვრების წესი ნორმად. ეს არის ჩვეულებრივი ადამიანმა, რომ თავის სიყვარულზე მოყვეს. ზუსტად იგივე, არ არის განსხვავება. ამიტომ არის, რომ დღეს რომ როცა შემოშფოთებელი არ არის ეს. ჩვენთვის არის შემოშფოთებელი. ნორმად გაწდიან იმას, რაც არაჯანსაღია. გასაგებია, მაგრამ მიიღეს ეს ნორმად. ჩვენ არავინ არ გვეკითხება ამას. ეს მიიღო მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია 90-იან წლებში. რა? რომ სექსუალური ორიენტაცია სქესი, შეიძლება ფიზიკური სქესი სხვა იყოს, მაგრამ არსებობს ფსიქოლოგიური სქესი გეუნება და უკვე ადამიანი თავის აზრით წყვიტავს, რომელი აირჩიოს და ეს უკვე გამოცხადებულია ნორმად. ანუ ფსიქიატრიულმა, აი უფრო სწორედ ჯობლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ ამ დაავადებათა სიაში, ფსიქიური დაავადებათა სიიდან ამოიღო, ამოიღო ეს სექსუალური, ვთქვათ. და ანუ ითვლება როგორც ნორმას და როგორც ნორმა, მას შეუძლია მისი საჯარო გამოხატვა, მან შექმნას ორგანიზაციები და ესეც იყო, თუ გონიათ არ იყო და ჩვენ ეხლა რომ ანტიდისკრიმინაციული კანონი რომელიც მიგვაღებინეს, ხო, ძალით, რომელიც ხალხს არ უნდა და მაინც მიიღეს ძალით, სადაც ლაპარაკია რომ სექსუალური უმცირესობის დისკრედიტაცია არ შეიძლება. ხო? გასაგებია. მაგრამ სექსუალური უმცირესობა იქ განა დისკრედიტირებულია, არამედ პირიქით აყვანილია უმაღლეს ხარისხში. ეს მათი დაცვის მექანიზმი კი არ არის. ისედაც ადამიანი ნებისმიერი ორიენტაციის უნდა იყოს ხელშეუხებელი. და უпростоრეთ მასა ძალადობა, ლანძღვა გინება არ შეიძლება ნებისმიერი, თუნდაც ვთქვათ დღეს არაღიარებული იგივე ზოოფილი, პედოფილი და ათასი დაავადებების მქონე ადამიანი, ხო? არ შეიძლება მისი ცემა ტყება მას საჭიროებს რაღაცა. ბოლს მოკლა, ხო? ხო, მოკლა და დაჩაგვრა, ხო? მაგრამ ეს მათი დაცვა კი არისო. ეს იყო მათი სტატუსის აწევა. და რას ნიშნავს ეს სტატუსის აწევა? რომ დღეს მაგალითად იგივე LGBT-ს ორგანიზაცია იდენტობამ შექმნა ჟურნალი, რომელსაც 17 მაისი დაარქვა და ამის პრეზენტაცია მოხდა მწერალთა კავშირში. მწერალთა კავშირს არ აქვს უფლება რომ წინააღმდეგობა გაუწიოს, იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ იგი ახდენს მათ უფლებების დარღვევას. ესე შემოდის დღეს და აუცილებლად პრობლემა შეექმნებათ მომოალში, თქვათ რესტორნის მფლობელებს, რომლებიც უარს ეთქვიან, თქვათ LGBT ქორწილის გამო, რომ არ გადაიხადოს თავის რესტორანში ქორწილი, აუცილებლად დაჯარიმდება ესეთი. ასე იქნება, თქვათ, საცხობები და სხვათა სკვების ობიექტები. ეკლესიასთან მიმართებაში როგორ ხდება? აი, თქვათ, არ დაწერს მართლმადიდებელი მოწვარი. როგორ დაწერს? არ დაწერს ჯვარს და ეკლესიამ შეუძლია ნებისმიერ რამე გააკეთოს ეკლესიის სივრცეში. მაგრამ ეკლესიის სივრცე თავდება ეკლესიაში და ის კანონმდებლობა უნდა აღსრულდეს გარეთ. აი მაგალითად ინგლისში პრობლემა ამ ხრევ, იმიტომ რომ ეკლესიის მეთაური არის
დედოფალი და ეკლესიის ინგლისის პარლამენტი მიიღებს რა გადაწყვეტილებას, ვალდებულია ეკლესიამაც იგივე გადაწყვეტილება გაატაროს. ეკლესი ინგლისის პარლამენტმა მიიღო თქვათ ექცხესიანი ქორწინება და ეკლესიამაც მიიღო, ოღონც ამბობენ რომ ჩვენ ჯვარს არ უწევთ, უბრალოდ ვაღიარებთ. Да сходишь არის ხო თუ რა რას ნიშნავს აღიარე? ო ოღონდ რაღაც გარკვეული ფორმები აქვს და ძალიან კომიკური როგორც ნახე ხატრული ფილმია მართალია, მაგრამ აღწერდა რეალობას, სადაც მოძღვარს ძალიან უნდა რომ ჯვარი დაწეროს, მაგრამ არ შეიძლება ამ ჯვრის წერა, მაგრამ ყველა გამოიყვანა ეს წყვილი, მიულოცეს ყველამ ტაძარში, დაალოცა, ერთად იგალობეს, განადიდეს ღმერთი, მაგრამ შემდეგ ეს მოძღვარი დაიბარეს ეპისკოპატში და მოთხოვეს პასუხი, რა გააკეთე შენიკო, ბეჭდები გაცვალე თუ არ გაცვალეო. და მომთხრო რომ ბეჭდები არ გაუცეთ, მაშინ შენ ჯვრის წერა არ ჩაგიტარები. ანუ სრულიად წარმოუდგენელია, არსის არ გაგება ჯვრის წერის. სწორედ ჯვრისწერის მთელი არსი, არა ბეჭდების გაცვლა გამოცვლაში, არამედ იმაში, რომ ორი ადამიანი აღიარებს ცოლქმრად ერთმანეთს ხალხის წინაშე და მღვდელი დალოცავს მას და მოუხმებს სულიწმინდის მას. ეს ყველაფერი მოხდა და უბრალოდ ბეჭდები არ გაცვალეს და ეს უკვე არ შეიძლება. ფიზიკური აქტი არ არის. ხო, გარეგნული აქტი არ მოხდა. აი მოკლედ, აი ესეთი აცდენილია დღეს საერთოდ ადამიანის რეალობას და აი ადამიანის უფლებები მინდა თქვა, რომ ადამიანის უფლებები მოდის მაშინ და მაშინ მძაფრდება, როცა ადამიანი კარგავს ზნეობრიობას. იცით რა, ესეთი განსაზღვრული უფლებები არისო, საყოველთაოცი დეკლარაცია არისო საქართველოს მე-12 საუკუნეში, მაგრამ არავინ არ დაუსჯია სიკვდილს. ესე ზნეობრივი ცხოვრება თავისთავად ბუნებრივ უფლებებს და მოვალეობებს ქმნის. დღეს ვინაიდან ინსტიტუციები წამოვიდა წინ, პიროვნება საერთოდ არ აინტერესებს როგორი იქნება. პიროვნება შეიძლება იყოს ცხოველი. გესმით? უკაცრავად ამ გამოთქმაზე და არაინტერესებთ ის რომ ადამიანი ჩამოყალიბდეს ან რაღაცა აზროვნება გაეხსნეს, რომ თავარია რომ მან არ დააღიოს ხვისი უფლება. ამიტომაც არის დღეს უფლებების ესეთი რაღაც განსაკუთრებულ მანტიაში მოსვლა და რაღაც რომელსაც არაფერი საერთო კავშირიც კი არ აქვს მე მგონი და რეალურად ხო ადამიანის უფლებების დაცვის ნიღბით თავისუფლდებით ქრისტეს ცნებებისგან, ხო? მამაო, და სინამდვილეში რა არის პიროვნული თავისუფლება, სულ სხვა რაღაცაა. ხო, აქ არის ლაპარაკი, უნდა გავყოთ ჩვენ თავისუფლებას, როცა ლაპარაკობთ ადამიანის უფლებებზე. ის რაც თქვათ არის დეკლარირებული, არ არის ცუდი. ეს არის ადამიანის მისი პოლიტიკური უფლებები და მისი ადგილი სახელმწიფოში. ეკლესია ლაპარაკობს უფრო მაღალ მატერიებზე, რომ ადამიანი არის პიროვნება და ეს პიროვნება არის მსგავსი ღმრთისა. და რომ არ შეიძლება ამ პიროვნების ესე იგი დაჩაგრა და წართმევა მას ის ბუნებითი მიცემული მადლი, ჯილდო, რომლითაც შემოსა ის ღმერთმა. ამიტომ არ შეიძლება რომ ისიც ქრისტია, არამედ იმიტომ კი არა რომ კანონი დამჟის მე შენი შეურაცხყოფისთვის ან დაჩაგრისთვის, არამედ იმიტომ რომ შენში უნდა დავინახო ქრისტე, შენში დავინახო განკაცებული ღმერთი. ამიტომ არ უნდა გავაკეთო მე და არა იმიტომ რომ შიში მქონდეს თქვა დაჟისა. თუმცა სახელმწიფოებრივ მოწყობაში რასაკვირველია ადამიანი და მისი უფლებები არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი. თუ თქვა შესრულდება უბრალოდ ადამიანის ამ უფლებებში უკვე შემოდის ძალიან ბიციერი ზნედაცემული თქვა მოქმედებები ადამიანისა, რომლებიც ცხადდება ნორმად. და ეს ნორმა უკვე არის საშინელება ადამიანისთვის, რომ არ იქცეს ხოლმე. დიახ, იწურება ჩვენი დრო და ბოლოს შეკითხვა იქნება ჩემგან, აი მეთანხმებით თუ არა თქვათ იმაში, რომ თითქოს ერთგვარ ტენდენციათ იქცა ბოლო დროს და კარგ ტონადაც ითვლება, თუ კი მე ვაკრიტიკებ ამ შემთხვევაში თქვათ ეკლესიას ან კონკრეტულად რომელიმე სასულიერო პირს, ესეც შემი უფლებაა. იგივე რწმენასთან მიმართებაშიც, ხო, ესეც აბსოლუტურად ნებელობითი აქტია ადამიანისა, ხო? მე მეძლევა რაღაცა გარკვეული ცოდნა რელიგიაზე, მაგრამ ეს ჩემი უფლებაა,
მე მინდა ვირწმუნდებ, მინდა არა და ამ რელიგიური წარმოდგენებით იცვლება შემდეგ ადამიანის. აი მე ასეთი აზრიც მომისმენია, რომ მე ჩემებურად მწამს ღმერთი, ჩემი კავშირი მოქვს, მაგრამ აი თქვენ პირობითად ამბობთ, რომ სასულიერო პირზე გამიგე, რომ აი დღევანდელი ბევრი სასულიერო პირი მე მიშლის ხელს უფალთან ამგვარ კავშირში. აი რა არის თუ არა ეს ესეთი ტენდენცია, რომ როგორ არ არის? კარგია, მე არ ვითვლები ბნელ წრეში არ მოვიაზრები, თუ კი მე მაქვს ჩემი კრიტიკული აზრი ეკლესიაზე, სასულიერო პირზე და როგორც თქვი. სხვადასხვა ეს კარგ დონად იცვლება, ყოველ რაღაც ეპოქას თავისი სახეები ქონდა და სხვადასხვა ლოზუნგებით ებრძოდნენ ეკლესიას. აი იგივე თქვათ ლოზუნგები, რომელსაც დღეს თქვათ გამოდიან და ამ ლოზუნგებით манипуლირებენ, თქვათ წლები რომ მოაცალო და გადაიტანო რევოლუციურ წარსულში, დავინახოთ რომ ზუსტად იგივე თავისუფლება, თანასწორობა, გესმის, ადამიანი ტოლერანტობა და ასე შემდეგ. ტოლერანტობა რომელიცთვისაც პროგრესი ყველაზე მნიშვნელოვანია. ადამიანი რომელიც ტრადიციულ ღირებულებებს აღიარებს, ის ჩამორჩენილა და ბნელად მიაჩნია. პროგრესულობა დღეს არის ერთგვარი რაღაცა კერპი და ამ კერპს ემსახურებენ. პროგრესი. ამა აქ და არ ესმით რომ პროგრესს აქვს თავისი სიტყვა, აქვს თავისი მნიშვნელობა და პროგრესი ნიშნავს სულას ცუდისგან, ცუდიდან კარგისკენ. რა ამას ნიშნავს პროგრესი და არა თავისთავად სიტყვა პროგრესი არ ამის ნიშანი და რომელი ახლა უკეთესი თქვათ ღირებული თუნდაც ადამიანები რომლებიც ისვნენ და შექმნეს ქართული რეალობა, თუნდაც სოფლიო მასშტაბით ავიღოთ ის, ვინც შექმნა მართლაც მაღალმხატვრული ძეგლები, რომლებიც 99.9% არის რელიგიური მთელ მსოფლიოში და მხოლოდ 1% შეიძლება იყოს არარელიგიური და საერო, რომელშიც აუცილებლად მაინც გაჟღენტილია თქვათ რელიგიურობით, თუ ის რაღაც უსახური თანამედროვე რაღაც აზროვნება სრულიად ამორფული, რომელიც თავისუფლების მანტიი და მრავალფეროვნებით იმოსება, თუმცა რეალურად ვერაფერს ვერ ქმნის. დაიწრიტა შემოქმედებითი სიმდიდრისგან და იქმნება პაროდირება უკვე მოქმედნა შექმნილი ხელოვნების ნიმუშებიდან და აქედან იწყება თქვა ჯოკონდაზე ულვაშების მიხატვა, აქედან იწყება რაღაცა ნებისმიერი თუნდაც თანამედროვე მუსიკალური ფორმა, რეპი რომ აიხოთ, ხო? იქაც ესე იგი რაღაც ძველი მელოდია ამოღებული და ჩასმული თავის სიმღერაში, ხო? რაღაც რიტმზე გააწყობს სიტყვებს და ლამაზი ამ ნაწარმოებში არის ის მელოდია, რომელიც აქვს აღებული. დანარჩენი არის სისულელე და თუ უკეთესად და წარმოაჩენს როგორიც არის ის და ისე დატოვებს როგორიც იყო, ბევრად უფრო უკეთესი იქნება. ანუ აქ არის ლაპარაკი სწორედ იმაზე, რომ ენერგია შემოქმედებისას ძალას იძლევა ღმერთი. გესმის? და რაც უფრო განუდგები ადამიანი, მით უფრო დაგლახაკდები, დაუძლურდები და სრულიად უსახური იქნები. დღეს ვხედავთ უსახურ ხელოვნებას, სხვათაშორის აბსტრაქციასაც თავის დროზე აი ამ კომუნისტურ მათ მოიაზრებდნენ ხელოვნებად, ვინაიდან ისეთი უტოპიური და უაზრო იყო, თუმცა ძალიან ლამაზია გემონების თვალსაზრით, ხო, აბსტრაქცია, მაგალითად თუ თავისი ადგილი აქვს ძალიან ლამაზია, ნამდვილად თვითონ აბსტრაქციონიზმის არ ვებძი, უბრალოდ აზროვნების წყობას ზევლაპარაკობ, რომ იგივე აბსტრაქტული და უსახური ჩდება ადამიანის, როცა წყდება ღმერთს და ვხედავთ დღეს ვითომზა მრავალფეროვან ახალგაზრდობას თანამედროვე აზროვნებაში, აზროვნების მქონე, მაგრამ საერთოდ დაკარგულ სახეს. აი ეს სახე არ უნდა დაკარგოს ადამიანმა და ამ სახის აღდგენისთვის არის ჩვენი სარწმუნოება და გვასწავლეს იმას, რომ ადამიანმა ეს ხატება კი არ დაკარგოს პირიქით, აღადგინოს. დიდი მადლობა, მამა. ყოველთვის საინტერესოა თქვენთან საუბარი. დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენოთ. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იყო ადამიანის უფლებები და ეკლესია. თემაზე საუბრობდა წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ალექსანდრე გალდავა. 9 საათია